როგორც არა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობს ორგანიზაცია თავისუფლების ხარისხის შეფასებისას და რა იყო ამოსავალი საქართველოს შემთხვევაში გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენს კითხვებს ფინანსთა მინისტრის მოადგილე მიხეილ დუნდუა უპასუხებს. მანამდე სხვა სიახლეების შესახებ ბრიუსელის სიგნალი კიდევ ერთ საინტერესო სტატიას აქვეყნებს სახელწოდებით საქართველოზე თავდასხმა თვალთმაგცური ორკესტრირებული დაშინება. ავტორი მიმოხილვას გამჭვირვალობის კანონს და წერს, რომ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, სადაც ასეთი კანონმდებლობაა გავრცელებული, ამას გამჭვირვალობა ჰქვია, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში ბრიუსელში კომისია მას უწოდებს პრორუსულ ნაბიჯს. აქედან გამომდინარე სტატიის ავტორი ევროპელი ლიდერების მხრიდან ორმაგი სტანდარტის გამოყენებაზე საუბრობს. კრიტიკა მოჰყვა საქართველოში უცხოელი აქტორების გამჭვირვალობის შესახებ ეროვნული კანონმდებლობის მიღებას. ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, სადაც ასეთი კანონმდებლობაა გავრცელებული, ამას გამჭვირვალობა ჰქვია, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში ბრიუსელში კომისია მას უწოდებს პრორუსულ ნაბიჯს, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს საქართველოს კანდიდატის სტატუსს ევროკავშირში. ორკესტრირებული ხმაურისა და გამაღიზიანებელი პარალელების მიღმა ჩვენ მოწმენი ვართ ორმაგი სტანდარტების იდეოლოგიის და სათნოებას ამოფარებული ცნობილი ნაზავი. ხელისუფლების დასაშინებლად, რომელმაც გადაუხვია დასახული მიზნიდან. ახალი არაფერია შეიძლება ვინმე თქვას, მაგრამ ნამდვილად საეჭოა. უპირველეს ყოვლისა საეჭოა, იმიტომ რომ პრორუსულად მოიხსენიო იმ ქვეყნის მთავრობა, სადაც ტერიტორიის 20% 2008 წლიდან რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. სხვა არაფერია თუ არა სამარცხვინო. საქართველომ ძალიან კარგად იცის, რა არის საკმარისად პრორუსულად არყოფნის საფასური. საქართველოს კანონმდებლობის თანახმად, არასამთავრობო ორგანიზაციები ვალდებულნი არიან განაცხადონ მიღებული უცხოური ფინანსები. ვინმე სერიოზულად თვლის, რომ ეს საფრთხეს უქმნის დემოკრატიას, ევროპული ღირებულებების შელახვას ან სხვა გრანდიოზულ გაჟღერებულ ლოზუნგს. არის თუ არა ეს იმის მიზეზი, რომ ერთხმად ეჭქვეშ დააყენოს ვინმემ საქართველოს მძიმე ბრძოლით მოპოვებული კანდიდატის სტატუსი და გაფართოების გზა გადააქციოს პოლიტიკურ შანტაჟად? ეს ერთხმად გაჟღერებული კონსენსუსი უფრო შემაშფოთებელია, რადგან ფარისევლობა. მართლაც მაშინ, როცა ევროკავშირი ემუქრება საქართველოს, ის საეჭო დუმდა, როდესაც სლოვენიის მთავრობა ტელევიზიებს არ ბევდა. ისეთი ბუნდოვანი ცნებების ჩრდილში, როგორიცაა ევროპული ღირებულებები, დემოკრატიული პრინციპები ან კანონის უზენაესობა, ძალიან ბევრი ევროპელი ლიდერი, როგორც ჩანს, გულმოდგინედ ეკიდება სხვის ბრძოლას, ხოლო ცინიკურად უგუბებელყოფს საკუთარს. ისინი თელავენ ძირითადად დიპლომატიურ პრაქტიკას და ერევიან ეროვნულ პოლიტიკაში, როგორც ამას გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი გულმოდგინედ აკეთებდა მორიგი უხერხული და ამაზრზენი ნაბიჯით, ადანაშაულებდა საქართველოს მთავრობას მათი მოქალაქეების ევროპული ოცნების დაბლოკვაში.